Vysunda Anaglia. Ambadgila sportis asašeneblad lamis nakhiaroma msopliom survili uga gamotkva. Saprangeti, Luxemburgi, Belgia, Israeli, Japonia, Chineti, Turketi, Ukraina. Es im kveqnebis arasruli chamonatvalia, romeltats Anagliaši pulis dabandebas urt. Sandro Jupalakianma ramdenime kviris cin ekonomikis saministrosgan sportis mshenebobit daintereseebuli kompaniebis sia gamoitkhova. Chvenma korespondentma pasuxi miigo da dges tkvens datsrulebit gagatsnobt tu vin unda ashenos akhali kartuli porti. Anakliaši ახალი პორტის მშენებლობა 2015 წელს უნდა დაიწყოს, თუმცა ვის მისცემს სახელმწიფო მასშტაბური პროექტის განხორციელების უფლებას ამ დროისთვის უცნობია. ეკონომიკის სამინისტროში სულ 12 კომპანიის განაცხადია შესული. Სიაში მხოლოდ ორი ქართული კომპანია სააქციო საზოგადოება ანაკლიის განვითარების კონსორციუმი და ანაკლია ინდუსტრიული ეკოპარკი და პორტი. Ამ უკანასკნელმა განაცხადი ჩინურ და ბრიტანულ ენერგოკომპანიებთან ერთად შეიტანა. ბიზნესმენი თეიმურაზ ქარჩავა სომხეთში სპეციალურად ანაკლიის პორტისთვის ახალი თბოსადგურის მშენებლობასაც გეგმავს. სიაშია ამერიკულ არაბული კონსორციუმიც. აეკომის ხელმძღვანელობამ სექტემბერში საკუთარი პროექტი პირადად ირაკლი ღარიბაშვილს წარუდგინა. ინტერესთა გამოხატვაში ბელგიური კომპანია იანდე ნული მონაწილეობს, რომელმაც ოქტომბერში ეგვიპტეში სუეცის ახალი არხის მშენებლობის ტენდერში გაიმარჯვა. 18 ქვეყნის პორტებში მუშაობს კომპანია ლუქსემბურგიდან ტერმინალ ინვესტმენტი. ინდივიდუალური განაცხადი სულ 6-მა კომპანიამ შეიტანა, მათ შორის ინდოეთიდან, ისრაელიდან და ჩინეთიდან. ეკონომიკის სამინისტროში წარმოდგენილია 7 კომპანიის ერთობლივი განაცხადიც. სიაშია 2 იაპონური და 1 უკრაინული კომპანია. უახლოეს პერიოდში სახელმწიფო კომისია რამდენიმე საუკეთესო განაცხადს შეარჩევს. Ამ კვირაში და შემდეგ კვირაში უკვე კომისიის ხდომები ჩატარდება. ხდომაზე უნდა გადაწყდეს, ვინ გადავა მეორე ეტაპზე. ექსპერტი ირაკლი ლექვინაძე ფიქრობს, რომ პროექტის ეკონომიკური წარმატებისთვის მნიშვნელოვანია პროცესში აზიური კომპანიების მონაწილეობა. როდესაც საუბარი იმაზე, რამდენად დატვირთული იქნება ანაკლიის პორტი თუ ასე შემდეგ, ჩინურ კომპანიებს შეუძლიათ რეალურად მართონ ეს ინფრასტრუქტურა, ისე რომ პორტი იყოს მაქსიმალური დატვირთვით მუშაობდეს. Kronika interesa gamoxatvashi monatsile randomime utskhour kompaniyas daukavshirda, tumsa protsedurebis dasrulebamde isini komentarisgan tavsi gaveben. Portis mshenebloba randomime etapat igegmeba. Chamshi investitsiebis motsulobam shesazloa miliard dollars miagzios.